მე ვარ თამანა ზაალიშვილი, ორგანიზაცია პირველი ნაბიჯის დირექტორი. ამ ორგანიზაციაში 2003 წელს დავიწყე მუშაობა და მაშინ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების სფერო ცოტა ისეთი იყო ჯერ დიდი ცნობადობა არ იყო, მაგრამ ჩვენ უკვე ვსაქმიანობდით და სოციალური სამუშაოც უკვე გვყავდა სოციალური მუშაკები, მაგრამ ესე იკიდებდა ფეხს. და ძალიან გაგვიმართლა ალბათ ყველას მაშინ, ვინც ამ სფეროში აღმოვჩნდით, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტმა გააკეთა და მოგვცა ის შესაძლებლობა, რომ ჩაგვებარებინა მაგისტრატურაში და მეგვეღო ის ცოდნა და უნარები, რაც აუცილებელი იყო ამ პროფესიისთვის. ძალიან შთამბეჭდავი და დაუვიწყარი ორი წელი იყო, ჩვენ პირველი გამოშვება ვიყავით და ჩემი კოლეგები და მეგობრები დღეს ყველა დასაქმებულია და საკმაოდ წარმატებული ადამიანები არიან. მეც ესე შევრჩი პირველ ნაბიჯს და 2015 წლიდან ხელმძღვანელი გახლავართ. 10 წელია უკვე ამ საქმიანობით ვარ დაკავებული და ილიას უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა ალბათ აი ყოველი ფეხის ნაბიჯზე მადგება და მადგება. ასე რომ ძალიან მადლიერი ვარ ამ პროფესიის, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და ჩემი ორგანიზაციის, რა თქმა უნდა.